ირნი ჭირთა მოგვისავსენ, სატირელნი მოგვიტირენ, ღაწვნი შენცა დაიმხავსენ. ავთანდილ მიდგა, ეუბნა მათ კაცთა გულმდუღარეთა, მათ უთხრეს მათი ამბავი, ტირილით მოუბარეთა. ჩვენ ვართო ძმანნი სამნივე, მით ვიდენთ ცრემლთა მწარეთა, დია გვაქვს ციხე ქალაქი ხატა ეცარე მარეთა. კარგი გვესმა სანადირო ნადირობას წამოვედით, ყვეს ლაშქარნი უთვალავნი, წყლისა პირსა გარდავხედით, სანადირო მოგვეწონა, თვესა ერთს არ წავედით, ვხოცთით მხეცსა უზომოსა, მინდორით და მთით და ქედით. ანაზდად მოყმე გამოჩნდა კუშტი, პირ გამქუშავია, ზედა ჯდა შავსა ტაიჭსა, მერანი რამე შავია. თავსა და ტანსა ემოსა გარეთმა ვეფხისტყავია, ჯერთ მისი მსგავსი შვენება კაცთაგან უნახავი. ვუჭრედით მისთა ელვათა შუქნი ძლივ გავიცადენით, ვთქვით თუ მზიაო ქვეყანად, ნუ ვეუბნებით ცადენით. მისი მოგვინდა შეპყრობა, ვკადრეთ და შევეცადენით. ადრე სულ თქმით და ვაებით, მითვართ ცრემლის საცადენით. აღარ დაბრუნდა, წავიდა წყნარად და უჩქარებლად, აგერა მივა ნახეო იგი მზებრ და მთვარებლად. შორს უჩვენებდეს ავთანდილს მტირალთა გაუხარებლად. ოდენ ჩნდა შავი ტაიჭი მისი მის მზისა მარებლად. აჰა, მიხვდა ავთანდილსა ღაწვთა ცრემლით არ დათოვნა, რადგან ცუდად არ წაუხდა მას ეზომი გარეთ ყოვნა. კაცსა მიხვდეს საწადელი, რას ეძებდეს მისი პოვნა, მაშინ მისგან აღარა ხამს გარდასულთა ჭირთა ხსოვნა. უთხრა თუ ძმანო, ვარ ვინმე ღარები უადგილოსა, მე იმაყმისა საძებრად მოვშორდი საგაზრდილოსა. აც თქვენგან მივხვდი საქმესა, ყოლა არ საადვილოსა, ღმერთიმცა ნურას ნუღარ იქმს თქვენსა დასაღრეჯილოსა. ესე უთხრა და წავიდა ცხენი გაქუსლა დეზითა, ვითა გავაზი გაფრინდა არ გაშვებული ხეზითა, ან მთვარე მზისა შემყრელი მზე სინათლი და ზეზითა, დაივსო ცეცხლი შემწველი მისითა მან მიზეზითა. მიეწურა, იგონებდა, ახლო შეყრა ვითა აგოს. საუბარმან უმეცარმან შმაგი უფრო გააშმაგოს. ხამს თუ კაცმან გონიერმან ძნელი საქმე გამოაგოს, არ სიწყნარე გონებისა მოიძულოს, მოიძაგოს. რადგან ისი არის სადმე უცნობოდ და ისრე რეტად, რომე კაცა არ მიუშვებ საუბრად და მისსა ჭვრეტად, მივეწევი, შევიყრებით ერთმანეთის ცემა ჟლეტად, ანუ მოვკლავ, ანუ მომკლავს. დაიმალვის მეტის მეტად. ავთანდილი ტყვის, ეზომნი ჭირნი მცარად ვაცუდენი, რაც აღა არის არ არის, თუმცა არ ედგნეს ბუდენი. სადაცა მივა მივიდეს, რამცა მოვლიდეს ზღუდენი, მენაღავ ძებნე ღონენი, ჩემნი არ დასამრუდენი. წინა უკანა იარნეს ორნი თხენი და ღამენი, დღისით და ღამით მაშრალნი არ საჭამათ თამჭამელნი. არსა და ხანი არ დაყვეს ერთნი თვალი საწამენ, მათ თვალთა ცრემლნის დიოდეს მინდორთა მოსალამენ. დღისით ვლეს და საღამო ჟამ გამოუჩნდეს
დიდნი კლდენი. კლდეთაშიგან ქვაბნი იყვნეს. ძირსა წყალი ჩანადენი. წყლისაპირს არ ითქმოდა, შამბი იყო თუ რაზდენი. ხედი დრონი, თვალუწვდომი, მაღლა კლდემდის ანაყრდენი. მან ყმამან ქვაბსა მიმართა. გავლნა წყალნი დაკლდენია. ავთანდილ ცხენსა გარდახთა, მონახნა დიდნი ხენია, მაზე დაჭრეტად გავიდა, ძირსა დააბაცხენია. მუნით უჭვრეტდა იგი ყმა, მივა ცრემლმინადენია. რატყენი გავლა მან ყმამან მოსილმან ვეფხის ტყავითა, ქვაბისა კარსა გამოდგა ქალი ჯუბითა შავითა, ატირდა მაღლად ცრემლითა, ზღვათაცა შესართავითა. იგი ყმა ცხენსა გარდახდა, ყელსა მოეჭდო მკლავითა. ყმამან უთხრა, დაო ასმან, ხიდნი ზღვასა ჩაგვიცვივდეს. ვეღარ მივხვდით ჟამიერად, ჩვენ ვის ნიმცა ცრემლი გვწვიდეს. ესე თქვა და კერცა ხელნი იკრნა, ცრემლნი გადმოსვივდეს. ქალი შებრნდა, მოეხვია. ერთმანერთსა სისხლის წმიდეს. იგი ტევრი გაეხშირა, დანაგლეჩსა მათთა თმასა. ერთმანერთსა ეხვეოდეს, ყმა ქალსა და ქალი ყმასა. იზახთიან, მოსთქმიდიან, მოსცემდიან კლდენი ხმასა. ავთანდილ სჭრეც, გაკვირვებით მათ საეგრე ქცევას მასა. სული დაიღო მან ქალმან, დათმო გულისა წყლულობა. ქვაბ შეიყვანა ტაიჭი, მოხა დაკაზმულობა. მას ყმასა შეხსნა, შეიღო აბჯრისა წელმორტყმულობა. შინა შევიდეს, მას დღესა გარდახდა გამოსრულობა. ავთანდილს უკვირს, ამბავისი თუ ვცნაო მერითა. გათენდა, ქალი გამოდგა, მოსილი მითვეფერითა. შავსა აუდვა ლაგამი, სმედდა რიდისა წვერითა. შეკაზმა მოაქვს აბჯარი წყნარად, არ რამე ჩქერითა. მის მოყმისა წესი იყო მეცსა თურე არას ეჯდა, ქალი ტირს და მკერცა იცემს, თმისა ტევრსა გაიგლეჯდა. ერთმანერთსა მოეხვივნეს, აკოცა და ცხენსა შეჯდა. ასმად აგრე დაღრეჯილი კვლა უფრორე დაიღრეჯდა. ავთანდილ ახლოს კვლა ნახა სახე მისივე კაცისა. ულვაშ აშლილი წვერ გამო, ნუ თუ მზეაო თქვა ცისა. ეყნოსა სული ალვისა, ქართაგან მონატაცისა. ასრე უჩნს მოკლა ლომისა, მართვითა ლომსა ვაცისა. მასვე გზასა წამოვიდა, რომე გუშინ შეეყარა. შამბი გავლო, გაეშორა, თავი მინდორს გააგარა. ავთანდილს ჭრეც გაკვირვებით, მალვით ხესა მოეფარა. თქვა თუ ღმერთმან ესე საქმე,
მეტად კარგად მომიგვარა.